ქვეყნის უახლესი ისტორიის ყველაზე ხანგრძლივი და მტკიცე წინააღმდეგობა სიმბოლურ ზღვარს კვეთს. ხვალ ზუსტად 500 დღე შესრულდება, რაც საქართველოს უწყვეტი პროტესტის რეჟიმშია. შაბათს უკვე ტრადიციულად მოქალაქეები 7 საათზე ფილარმონიასთან შეიკრიბებიან და მსვლელობით გადაინაცვლებენ პარლამენტთან. შაბათის მარშის გეგმებით მარიკა ბოლქვაძე უერთდება ფორმულას პირდაპირ ეთერს. Yaxluka ბოლომდე გამარჯვებამდე ასეთია იმ პროტესტის მთავარი ლოზუნგი, რომელიც ქვეყანაში უკვე 500 დღეა, რაც მიმდინარეობს. ხვალ ამ პროტესტს ზუსტად 500 დღე უსრულდება ამ ხნის მანძილზე. ჩვენ ვნახეთ არაერთი რეპრესიული მექანიზმი ქართული ოცნების ხელისუფლების მხრიდან იმისთვის, რომ ქვეყანაში პროტესტის ხმა ჩაეხშა. მაყურებელს შევახსენებ, რომ პროტესტის განმავლობაში ქვეყანას ასობით პოლიტპატიმარი, სინდისის პატიმარი ჰყავს და ამას ემატება ისიც, რომ ქართული ოცნების ხელისუფლება ყოველდღიურად ახალ კანონებს იღებს იმისთვის, რომ ქვეყანაში პროტესტი შეწყდეს. მათ შორის ერთ-ერთი არის ტროტუარების საქმეები, მაგალითად, რომელიც ახლა თბილისის საქალაქო სასამართლოში მიმდინარეობს. მოქალაქეებს ყოველდღიურად უკავშირდებიან შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები, ეუბნებიან, რომ ტროტუარზე დგომისა და პროტესტის გამოხატვის გამო ისინი სასამართლოში არიან დაბარებულები, შემდგომში მათ პატიმრობა ესჯებათ. ასეთია ახლა ის მოცემულობა, რომელიც პროტესტის გამო საქართველოში ხდება და ამ ყველაფრის ავტორი ქართული ოცნების ხელისუფლებაა. რაც შეეხება ხვალინდელ დღეს ტრადიციული შაბათის მარში ხვალაც გაიმართება, რომელიც 7 საათზე დაიწყება. ფილარმონიასთან მოქალაქეები შეიკრიბებიან რუსთაველის გამზირის გავლით, უკვე მსვლელობით გადაინაცვლებენ პარლამენტთან, საიდანაც დაახლოებით 11 საათისთვის ქაშვეთის მიმდებარე ტერიტორიაზე გადავლენ და აღდგომის ღამეს ერთად შეხვდებიან. შაბათს 11 აპრილს უკვე ტრადიციისამებრ გელოდებით ფილარმონიასთან 19 საათზე. ჩვენ ერთად გავემართებით რუსთაველისკენ და უკვე მე-500 დღეს გავაპროტესტებთ საქართველოში შექმნილ ვითარებას. დიახ, ამ შაბათს ჩვენ პროტესტს უსრულდება 500 დღე. შემდეგი დღე კი აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულია, ამიტომაც 23 საათზე შევიკრიბებით ქაშვეთთან და ერთად შევხვდებით ქრისტიანული სამყაროს ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს დღესასწაულს. როცა მთელი სახელმწიფო მანქანა იპირისპირდება, როცა უდანაშაულო ადამიანებს ციხეში ამწყდებენ, როცა სამართალი ძალადობად, უსამართლობა ნორმად გიქციეს, გაქვს ორი არჩევანი. ან შეეგო ამ უსამართლობას, ან გამოხიდე და შეცვალო, გამოდი მარშზე. რადგან არასოდეს მოდის ცვლილება თავისით, ცვლილება მოდის მაშინ, როცა ადამიანები ერთად დგებიან, ერთიანდებიან და ხმამაღლა ამბობენ საკმარისია. ეს არის უპრეცედენტო შემთხვევა საქართველოს უახლეს ისტორიაში, როდესაც წინააღმდეგობა გრძელდება 500 დღის განმავლობაში და ეს მიუხედავად იმისა, რომ მთელი ამ ფაქტობრივად წელიწადნახევრის განმავლობაში უამრავი რეპრესიული ნაბიჯი გადაიდგმა, ჩვენი თანამებრძოლები არიან დაკავებულები, ჯარიმები, სხვადასხვა ტიპის რეპრესიული კანონმდებლობა, აქტიურად მუშაობს პროპაგანდა, მაგრამ ეს წინააღმდეგობა მაინც ვერ გატეხეს. ამ წინააღმდეგობის შედეგია ზუსტად ეს არაღიარების პროცესი, რაც კუთხითაც სერიოზული გამოწვევები აქვს იძინა ივანიშვილის რეჟიმს. ხვალ კიდევ ერთხელ დიდი მნიშვნელობა იქნება, რაც შეიძლება ბევრი შევიკრიბოთ, ხაზი გავუსვათ ჩვენ ერთიანობას, ჩვენ სიმტკიცეს ამ ბრძოლაში და იმის რწმენას, რომ ესეთი ბრძოლით და ამ წინააღმდეგობით ჩვენ აუცილებლად მივაღწევთ გამარჯვებას. დიახ, პროტესტის მთავარი კერა თბილისში რუსთაველის გამზირია, თუმცა 500 დღის განმავლობაში მოქალაქეები სხვადასხვა ქალაქებში იკრიბებიან ყოველდღიურად და აპროტესტებენ ქართული ოცნების მიერ განხორციელებულ უკანონო ქმედებებს. რაც შეეხება 500 დღიანი პროტესტის მთავარ მოთხოვნებს, მოთხოვნები ასეთია, რომ ჩაინიშნოს ხელახალი არჩევნები, გათავისუფლდეს რეჟიმის ყველა ტყვე და ახლა ბოლო რამდენიმე თვეა ამ მოთხოვნებს ახალი დაემატა, რომ რეალურად იქნეს გამოკვლეული თუ რა ნივთიერებებით მოიწამნენ მშვიდობიანი დემონსტრანტები მშვიდობიანი აქციების დარბევისას.